Кутайсис мосахлеоба 24 საათიან წყალმომარაგებაზე ეტაპობრივად გადადის. Მშენებლობის მეორე ფაზა დასკვნით ეტაპზეა და ამ დროისთვის ქალაქში ახალგზაზე გადართვითი სამუშაოები მიმდინარეობს. Შესრულებული სამუშაოები იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის პირველმა მოადგილემ იოსებ ხახალეიშვილმა და წყალმომარაგების კომპანიის დირექტორმა გრიგოლ მანდარიამ, ქუთაისის მერმა გიორგი ჭიღვარიამ, ადგილობრივი ხელისუფლების და კონტრაქტორი კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად ადგილზე დაათვალიერეს და პროექტის მიმდინარეობას გაეცნენ. Ქუთაისის წყლის ინფრასტრუქტურის მშენებლობისთვის კომპანიამ დონორი ორგანიზაციის მხარდაჭერით დაახლოებით 92 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა. Პროექტის ფარგლებში ჩატარებული სამუშაოების შედეგად მოსახლეობის 60%-ს წყალი უწყვეტ რეჟიმში მიეწოდება. Უახლოეს პერიოდში ახალგზელზე ქალაქ მუზეუმის და საფიჩხის ადმინისტრაციული ერთეულები ჩაერთვება. ქუთაისის წყალმომარაგების სისტემის მშენებლობის მეორე ეტაპის ფარგლებში აშენდა გოდოგანზე 2 და მუხრანში 1 რეზერვუარი. Ასევე მოეწყო 3 სატუმბი სადგური. Გაკეთდა 18 კილომეტრი წყლის მაგისტრალური მილსადენი და 200 კილომეტრი შიდა გამონაწილებელი ქსელი. Инфраструктурული სამუშაოები აზიის განვითარების ბანკმა დააფინანსა. Ქუთაისის წყალმომარაგების წელი შენებლობა დასრულების ეტაპზეა, რისთვისაც გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიამ დაახლოებით 92 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა და ამ პროექტის ფარგლებში მოხდა დაახლოებით 200 კილომეტრამდე შიდა გამონაწილებელი ქსელი შენებლობა, 18 კილომეტრი მაგისტრალური ქსელი შენებლობა, ასევე 3 რეზერვუარისა და 3 სატუმბი სადგური შენებლობა. Маглишული პროექტის დასრულების შემდგომ იგეგმება ქუთაისის მოსახლეობის 100%-ით 24-საათიანი წყალმომარაგება, ხოლო მიმდინარე ეტაპისათვის ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, რომ უკვე 60-65%-ს მიეწოდება 24-საათიანი წყალი. Მაგალითად დღეისთვის ჩვენ დავამატეთ ახლობთ 20-ათ, მათ შორის 20,000 მომხმარებელი, რომელიც დღეიდან უკვე ისარგებლებს 24-საათიანი წყალმომარაგებით. Дрес гаერთიანებული წყლის მომარაგების კომპანიის ხელმძღვანელობასთან ერთად მოვინახულეთ ქუთაისის წყლის მომარაგების სისტემის სხვადასხვა ლოკაციები. თანდათანობით დაიწყო მოსახლეობის გადასვლა 24-საათიან რეჟიმზე. Რამოდენიმე მუნიციპალიტეტი უკვე ჩართულია და ღებულობს წყალს გრაფიკის გარეშე. Რამოდენიმე ხანში ქალაქი მთლიანად გადავა 24-საათიან წყლის მომარაგებაზე და დასასრულს მიეცემა ის აწყობილი არსებული პრობლემა, რომელიც აწუხებდა ჩვენს ქალაქს და დარწმუნებული ვარ, რომ ქუთაისის მოსახლეობა კმაყოფილი იქნება აღნიშნული პროექტით.